გამარჯობა. მე ვარ გვანცა. მე ვარ მაღალი და გამხდარი. მე მაქვს ქერა თმა. ეს ჩემი ნივთებია. აქ არის მობილური ტელეფონი, ჩანთა, რვეული და კალამი. ეს ჩემი თეთრი პერანგი და წითელი ბოლო კაბაა. ეს არის ჩემი კატა, ციცი. ციცი თეთრია. მე მყავს ძმა, ლუკა. ლუკა მაღალი და გამხდარია. მას აქვს ყავისფერი თმა. ეს ლუკას ნივთებია. ლუკას აქვს საფულე და წიგნი. ეს მისი პიჯაკი, შარვალი და ფეხსაცმელია. ეს ლუკას პირსახოცია. ლუკას ჰყავს შავი ძაღლი. გამარჯობა. მე ვარ გვანცა. მე ვარ მაღალი და გამხდარი. მე მაქვს ქერა თმა. ეს ჩემი ნივთებია. აქ არის მობილური ტელეფონი, ჩანთა, რვეული და კალამი. ეს ჩემი თეთრი პერანგი და წითელი ბოლო კაბაა. ეს არის ჩემი კატა, ციცი. ციცი თეთრია. მე.